საქართველოს პრეზიდენტი ევროპარლამენტის წინაშე სიტყვით გამოვიდა სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს ევროპულ არჩევანზე განვლილ ისტორიულ გზასა და უკრაინაში მიმდინარე ომზე ილაპარაკა. Მან იმედი გამოთქვა, რომ მალე ევროპარლამენტში საქართველოსა და უკრაინის წარმომადგენლები გვერდი-გვერდის ხდებიან. სალომე ზურაბიშვილის განცხადებით საქართველო და ქართველი ხალხი არგუმენტირებულად იმსახურებენ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. Ხედავად გამოწვევებისა და უცხოური აგრესიისა საქართველოს მოსახლეობა არ მოყმანო. ჩვენი მოსახლეობა გახლავთ საყრდენი პროევროპული კურსისა და ზოგჯერ ზემოქმედებას ახდენს სტავრობაზე ევროპული ინტეგრაციის გზაზე. საქართველო ხიზლად დგას, რომ არც ერთმა მთავრობამ არ გადაუხვიოს ამ გზას. ყველა მასობრივი დემონსტრაცია მხარს უჭერდა თავისუფლებას, დემოკრატიას და ევროპულ გზას. პრეზიდენტის ძალაუფლება უნდა იყოს თავისუფალი ნებისმიერი წნეხისგან, ქვეყნის შიგნიდან თუ ქვეყნის გარეთ. Da, მე მინდა მივმართო სამთავრობო ძრეებს, რომ არ არის საჭირო მუქარა ჩემს მიმართ, იმიტომ რომ გავაკეთებ იმას, რასაც ვლი საჭირო და ჩემი კონსტიტუციური ვეტოს გამოყენებით იმ კანონმდებლობის თვალსაზრისით, რომელიც ეწინააღმდეგა ევროპულ პრინციპებს. შეიძლება ჩემი ვეტო იყოს დაძლეული უმრავლესობის ხრიდან, მას ხარს დაუჭერენ, დაუჭერს ასობით ათასი საქართველოს მოქალაქე, იმიტომ რომ ეს ეხება ძირითად პრინციპებს, რომლის ერთგულები ვართ ყველა. და მაღალი დონის დიპლომატი მე ადვოკატირებას ვახდენ საქართველოს ინტეგრაციის თვალსაზრისით ყველა ევროპულ დედაქალაქში და დღესაც ამას ვაკეთებ. საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ჩემი გამოსვლა არ გახლავთ, ჩემ გავს უფრო მეტია, ვიდრე მოთხოვნა კანდიდატის სტატუსისა. მე მინდოდა ჩვენი ევროპული იდენტურობა წარმოეჩინა თქვენ წინაშე ის ფასი, რაც გადაიხადა საქართველომ რუსული აგრესიის თვალსაზრისით. მინდოდა ამეცნა, რომ ჩვენ ვითხოვთ კანდიდატის სტატუსს, როგორც ოჯახის წევრი ითხოვს აღიარებას, დაცვასა და მხარდაჭერას. კანდიდატის სტატუსი ნამდვილად ნიშნავს აღიარებას. ჩვენ არ შეგვიძლია რუსეთს სწუნება შეუქმნათ, რომ სადღაცა არის სუსტი წერტილები. რუსეთმა უნდა გაიგოს, რომ საქართველო გახლავთ ევროპა და ევროპაც მოწადინებულია, რომ საქართველო გახდეს ევროპის ნაწილი. ევროპა უკრაინასთან ერთად ეძვის უხეშ ძალას, უნდა დაეხმაროს საქართველოს ამ ფრბილი ძალის წინააღმდეგ ბრძოლაში. ამის ამას გულისხმობს კანდიდატის სტატუსი. განცხადება შემართების და არა კონფრონტაციის. კანდიდატის სტატუსი გაამყარებს საქართველოს როლს, როგორც პროევროპულ ძალას რეგიონში. ველით, რომ საქართველოს პრეზიდენტი ქართველი ხალხის სახელით ისაუბრებს, გამოხატავს სრულ მხარდაჭერას ევროინტეგრაციის მიმართ, დააკისრებს ვალდებულებას ხელისუფლებას, შეასრულოს ყველა რეკომენდაცია და პირობა. ჩვენ მოვუწოდებთ, შეიწყალოს პრეზიდენტი სააკაშვილი, რაც შეიძლება მალე. ევროპაში პოლიტპატიმრებით საქართველოს ადგილი არ არის. ეს ჩვენი მარტივი და ხმამაღალი გზავნილია. ჩვენ კითხვას უნდა უსვამდეთ, რატომ არის პატიმრობაში და არ უნდა მოვითხოვდეთ მის შეწყალებას. ეს სააკაშვილის შეწყალების საკითხი არაა, რადგან აშკარაა, რომ ის პოლიტიკური პატიმარია. საქართველოსთვის მიხეილ სააკაშვილზე მეტი ვინ გააკეთა? ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობაში ყოფნა ევროპული ტრადიცია არ არის. შუა საუკუნეებში დავასრულეთ ლიდერების ციხეში ჩასმა, ახლა ასე აღარ ვიქცევით. მინდა იცოდნენ, რომ ჩვენ არ დაგვიწყებია და ვაგრძელებთ ბრძოლას მისი გათავისუფლებისათვის. Georgian people understand much better than the country's leadership. ვფიქრობ, ქართველ ხალხს უკეთეს მის, ვიდრე მათ ხელისუფლებას. თუ რა რისკის ქვეშ იმყოფება ქვეყანა? ევროინტეგრაციული არჩევანის მკაფიოდ არ დაფიქსირება ქვეყნის მომავლისთვის რისკია. პრეზიდენტობს, მე მგონი, ეს ყველასთვის შესამჩნევია. ეს პირველი შიკიდან ჩანს, თუ როგორ ღელავენ და როგორ დაკარგეს წონასწორობა პრეზიდენტთან ურთიერთობაში მართველი ძალის წარმომადგენლებმა, მათ ვინც სალომე ზურაბიშვილის სურათის ნაცვლად კი საკუთარი სურათები ჩამოკიდეს არჩევნო კამპანიის დროს. ისინი იქამდე მივიდნენ, რომ პირდაპირ ამბობდნენ, რომ ხო, შეიძლება არ გავუშვათ უცხოეთში, იმიტომ რომ ის ქვეყნის საწინააღმდეგო ნაბიჯებს გავსო. არადა პრეზიდენტმა ბოლოს და ბოლოს, როგორც იქნა, დაიწყო სწორედ ქვეყნის ინტერესებზე აქტიური საუბარი. მისი გამოსვლა და მისი ვიზიტი მნიშვნელოვანია, რაც ეხება მისი უფლებამოსილების გამოყენებას. მე ჯერ კიდევ იმეც ვიტოვებ,
რომ სტატუსის მოპოვების ამ რთულ გზაზე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ქვია მედიის თავისუფლება, მის მიერ იქნება გადახედილი და მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ველოდები დღეს ალმე ზურაბიშვილის კვეთს გამოსვლას და კრიტიკას განსაკუთრებით იმის მომზე, თუ რა გამოსვლაც ჰქონდა ღარიბაში. ეს აცხადებს, რომ უკრაინაში ომი დაიწყო უკრაინის მიერ პროვოცირებული ნატოში გაწევრიანების მოთხოვნით. ასეთი რამ საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან აი ამ დღემდე არავის უთქვამს. მან ფაქტობრივად აღრია კონსტიტუცია, სადაც შავი წერილი წერია, რომ კონსტიტუციური მიზანი ჩვენი ქვეყნისა არის ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება. მე სხვადასხვაგვარად განვეკუთვნები იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელსაც სულ აქ რაღაც მოლოდინები პრეზიდენტისგან და სამწუხაროდ მე იმედ გათრუებული რჩება აქედან გამომდინარე, მოდი დავაკვირდები და წინახსნარ არ მექნება არანაირი იმედები და თქვენთან ერთად გამიხილავ მაშინ როცა რამეს მოვის. ყველა იმ ადამიანის ვალია, რომელიც პასუხისმგებლობით არის გამშველული საკუთარი ქვეყნის წინაშე, რომ ისაუბროს სიმართლე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით, იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია დემოკრატიის მდგომარეობა ამ ქვეყანაში, როგორია ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობა, რა პროგრესს მივახციეთ ჩვენ გასული 11 წლის მანძილზე აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, რამდენად დიდი პროგრესი გვაქვს მაგალითად სასამართლო სისტემაში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ვისაც სურს, რომ საქართველომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და წინ წაიწიოს ყველა მიმართულებით, ნებისმიერი შესაბამისი ადამიანი ბუნებრივია დაკავებული იქნება ჩვენი ქვეყნის რეკლამირებით თან საფუძვლიანი და სამართლიანი რეკლამირებით. რაც შეეხება ქალბატონ პრეზიდენტს, ყველა მოქალაქეს, მათ შორის მეც, მაქვს მოლოდინი, რომ ის გამოიყენებს ყველა შესაძლებლობას, რომ ხარი დაუჭიროს საქართველოს ევროპულ მომავალს, ხარი დაუჭიროს საქართველოს უსაფრთხოებას, საქართველოს განვითარებას და იმ არჩევანს, რომელიც ჩვენი საერთო არჩევანია. პრემიერ-მინისტრის გამოსვლას გლობალური უსაფრთხოების ფორუმზე მწვავე კრიტიკის გარეშე არჩაულია ირაკლი ღარიბაშვილის გზავნილებს თბილისში. საკმაოდ დიდი ნებათაღელვა მოჰყვა ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე მთავრობის მეთაურის გამოსვლის შემდეგ ქართული ოცნების ლიდერების მიმართ საერთაშორისო სანქციების ამოქმედება. სიტყვის განსაკუთრებით რეზონანსული მიმართვის ის ნაწილი აღმოჩნდა, სადაც პრემიერ-მინისტრმა უკრაინის წინააღმდეგ ომის დაწყების ერთ-ერთ მიზეზად უკრაინის მხრიდან ნატოში გაწევრიანების სურვილი და ორგანიზაციის გაფართოება დაასახელა. ჩვენ მოგწეს პირობები იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო და გასაგებია, რომ შეიძლება ქართული ოცნებისთვის თვითონ კანდიდატის სტატუსი არის დახმარება ამ პირობების შესასრულებლად და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, პოლარიზაციის და პოლარიზაცია გამოიხატება იმაში, რომ საქართველოს მთავრობასთან ოპოზიციას ვეღარ ექნება ისეთი პრეტენზიები, რომელიც ბუნებრივია დღეს აქვს. სტატუსის მინიჭება, ეს არის საქართველოს ხელისუფლების ხელთ. ჩვენმა დასავლელებმა პარტნიორებმა არაერთხელ თქვეს, მათ შორის დახურულ შეხვედრებზე, სადაც ცნება ძის, რომ სტატუსის მინიჭება დამოკიდებულია ერთადერთ რამეზე, ხელისუფლების მხრიდან დემოკრატიული რეფორმების გატარებაზე და ეს რეფორმები არის 12 პუნქტიანი. ძმა ღარიბაშვილმა საქართველოს სახელით განაცხადა, რომ არ სურს ნატოში საქართველოს გაწევრიანება. ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის მიტაცებული ტერიტორიების დასაბრუნებლად ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანება არის უმნიშვნელოვანესი უახლოეს ისტორიაში. ამისთვის იბრძოდა ეროვნული მოძრაობა, ამისთვის მოხდა ვარდების რევოლუცია მიხეილ სააკაშვილის თაოსნობით და სწორედ 2003 წლის შემდეგ პირველი იყო პრეზიდენტ სააკაშვილი, ვინც ევროკავშირის დროშა აღმართა პარლამენტის წინ და სწორედ ამიტომ 2008 წელს თავს დაესხა საქართველოს კლელი პუტინის რეჟიმი. მე შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილი იყო სწორედ ის რადიკალური ოპოზიციის ლიდერი, რომელმაც საჯარო დაადასტურა შემდეგი რამ. ის პირდაპირ თავაზობდა რუსეთის ფედერაციას ნატოს დათმობას ტერიტორიული მთლიანობის სანაცვლოდ. ეს დაადასტურა მიხეილ სააკაშვილმა, ეს არის მისი დამოკიდებულება. ასე ფასდება მართული გუნდის მხრიდან პრემიერ ღარიბაშვილის გზავნილები ბრატისლავიდან. ქართული ოცნების წევრობის თქმით, მთავრობის მეთაურმა ყველა მნიშვნელოვანი აქცენტი გააკეთა, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტებს. ირაკლი ღარიბაშვილმა სწორი აქცენტები გააკეთა. რუსეთის ფედერაცია არის აგრესიული
Da, în agresia s-a amatlev, tavis politicuri se hedule bevit, rasa corelea, antema asta în agresie, bit meti urat, heve martebna, pe orice orieta srotel și se orieta stotkmetel și se leba upru adrec, sa eta și orice tana megobroba. Da, capiot da pixira, tura eronului interese via muzraveb sa cartelos, am gzamile bidan, soret izdas cu nașe leba ignaz gamotaniliro. Albat ჩვენი პარტნიორების მხრიდან უფრო აქტიური უნდა იყოს პოლიტიკა პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან და კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებაში. Შალვა პაპუაშვილი განცხადებას აორცელებს პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით პრემიერ-მინისტრის განცხადებამ ნატოს გაფართოების შესახებ, რაც მისი თქმით უკრაინაში რუსეთის შეჭრის ერთ-ერთი მიზეზი იყო, მცდარიან განზრახ დამახინჯებული ინტერპრეტაციები გამოიწვია. შალვა პაპუაშვილის თქმით, ირაკლი ღარიბაშვილი სიტყვები სწორად უნდა იყოს აღქმული. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულმა კომენტარმა ნატოს გაფართოების შესახებ, რაც მისი თქმით იყო უკრაინაში რუსეთის შეჭრის ერთ-ერთი მიზეზი, მიიღო განსხვავებული და ხშირ შემთხვევაში მცდარი ინტერპრეტაცია. ვთვლი, რომ საქართველოს აქვს ხმისუფლება, როდესაც საუბარია რეგიონულ და საერთაშორისო უსაფრთხოებაზე. ბატონი ღარიბაშვილის სიტყვები კი სწორად უნდა იყოს აღქმული. ჩვენ გვაქვს უფლება, ეჭვიშევიდანოთ ჩვენი ზოგიერთი მეგობრისა და კრიტიკოსის სიტყვებში, რადგან საქართველო არაერთგზის გახდა არასამართლიანი ცინიკური განსჯის ობიექტი. ჯერ კიდევ საბჭოთა დროიდან საქართველოს დამოუკიდებლობა და უსაფრთხოება იყო საფრთხის ქვეშ. ჯერ რუსეთის მიერ პროვოცირებული სეპარატიზმის გამო, შემდეგ 15 წლის წინ რუსეთის პირდაპირი შემოჭრის გამო, შემდეგ უკანონო ბორდერიზაციის, საქართველოს მოქალაქეების გატაცებისა და მცოცავი ანექსიის გამო. მას შემდეგ საქართველომ გამოიმუშავა სტრატეგიული მოთმინება, რასაც გვირჩევდნენ ჩვენი პარტნიორებიც. ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რათა შეგვენარჩუნებინა მდგრადობა, უზრუნველ გვეყო უსაფრთხოება და მონაწილეობა მიგვეღო საერთაშორისო უსაფრთხოების გამყარებაში. საქართველო ერთსულ მოსახლეზე ყველაზე მრავალრიცხოვნად იყო წარმოდგენილი ნატოს საერთაშორისო მისიაში ავღანეთში. ამასთან, ოკუპაციის ყოველდღიური მუქარისა და დევნის მიუხედავად, დასავლეთი გულგრილი რჩებოდა. დასავლეთის ქვეყნებმა პრაქტიკულად ემბარგო დააწესეს საქართველოსთვის იარაღის მოყიდვაზე, პრაქტიკულად 2008 წლის ომის შემდეგ და მალე რუსეთთან გადატვირთვის პოლიტიკის შესახებ გამოაცხადეს. შემდეგ წლებში კი დასავლეთმა გაზარდა მოსკოვთან ვაჭრობა უპრეცედენტო დონეზე და ბევრი დასავლური ეკონომიკა რუსეთის ენერგეტიკულ დიქტატს დაექვემდებარა. ბევრ დასავლურ ქვეყანას ახლაც ეშინია რუსეთის მოქმედებებს საქართველოს ტერიტორიებზე თავისი სახელი ოკუპაცია დაარქვას. მხოლოდ ახლა, უკრაინაში რუსეთის ხელმეორედ შეჭრის შემდეგ, სიტუაცია მკვეთრად შეიცვალა. საქართველოს პოლიტიკა იყო და რჩება პროდასავლურად, მაგრამ დღეს რატომღაც საქართველოს აკრიტიკებენ პრორუსული პოზიციის გამო. საქართველომ უბრალოდ გააგრძელა მოთმინების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში, რისი პრაქტიკაც ჰქონდა წლების განმავლობაში. ეს პოლიტიკა მდგომარეობს იმაში, რომ რუსეთთან არ იყოს დაწესებული ორმხრივი სანქციები, ან არ დაუწესდეს რუსეთს საპასუხო სანქციები. რუსეთის გადაწყვეტილებების გამო აღედგინა ავიამიმოსვლა საქართველოსთან და ამით გაეუქმებინა უსამართლო სასჯელი, რომელიც ჩვენი ხალხისთვის ჰქონდა დაწესებული. ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან ასეთი არათანმიმდევრული და უსაფუძვლო კრიტიკა საქართველოში აღიქმება ნეგატიურად. პირველ რიგში რუსეთის აგრესიული ომი საქართველოს წინააღმდეგ იყო არანაკლებ სასტიკი და დამანგრეველი, ვიდრე რუსეთის შეჭრა უკრაინაში. თუმცა მაშინ რუსეთის შემოჭრას საქართველოში არ გამოუწევია დასავლეთის ნეგატიური რეაქცია. მეორე, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პრაქტიკულად არ აქვს დასავლეთისგან უსაფრთხოების გარანტიები, ჩვენს ქვეყანას მუდმივად გაბედული მოქმედებებისკენ მოუწოდებენ. ეს გასაკვირია, რადგან ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს კარგად ესმით, რომ საქართველოს არ შეუძლია რუსეთისთვის ისეთი წინააღმდეგობის გაწევა, როგორიც ქვეყნებს, რომლებიც ნატოს წესდების მეხუთე მუხლის ქვეშ იმყოფებიან. მესამე, ზოგიერთი ჩვენი პარტნიორი გვსაყვედურობს, რომ პრაგმატულად არ უწესებთ ორმხრივ სანქციებს რუსეთს, მაგრამ არასოდეს უშვებთ საქართველოს ტერიტორიით სანქციების გვერდით ავლას. ყველასთვის ნათელია, რომ რუსეთთან ორმხრივი სანქციები პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებს დააზარალებს, რუსეთს კი დიდ ზიანს ვერ მიაყენებს. რუსეთზე შურისძიება პირიქით დააზიანებს ჩვენს ეკონომიკას და სახელმწიფოებრიობას. და მეოთხე, ის ქვეყნები, რომლებიც ახლო წარსულში შევიდნენ ნატოსა და ევროკავშირში და გეოპოლიტიკური უსაფრთხოება მოიპოვეს, დღეს ყველაზე მეტად არიან საქართველოს ბრძოლით დაინტერესებულნი. საქართველოს არაერთი მცდელობის მიუხედავად, შესულიყო ნატოსა და ევროკავშირში, ჩვენ ვერ ვიღებთ ღირსეულ პასუხს და საპასუხო ნაბიჯებს დასავლეთისგან. გასულ წელს საქართველოს საერთოდ კანდიდატის სტატუსის გარეშე დარჩა, როდესაც ასოცირების ტრიოში მოწინავეები ვიყავით. გამომდინარე აქედან, საგნებს საკუთარი სახელები უნდა დავარქვათ და ვუთხრათ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომ კრიტიკის ნაცვლად დაგვეხმარონ უსაფრთხოების პრობლემების დაძლევაში და ნატოსა და ევროკავშირის წევრობის მიღებაში, რასაც ვიმსახურებთ, რადგან უკვე 15 წელია დასავლეთის მხარეს ვართ, როგორც ევროკავშირის, ისე ნატოს პლატფორმებზე.
Tbilisi shinagan sakmeta saministros administratsiul shenobastan politsielis dghestan dakavshirebit sazeimo ghonistieba gaimarta politsielis dghisadme mitsqnel ghonistiebas premier-ministri Irakli Gharibashvili parlamentis tavmchdomare Shalva Papuashvili Tbilisis meri Gaha Kaladze tavrobis tsevrebi mitsovlis stumrebi da shinagan sakmeta saministros tanamshumlebi daestrnen. Ogesalme bit, batono premier-ministro, batono parlamentist tavshdomareo, diplomatiuri korpusis da partneri organizatsiebis tsarmadgenlebo, zvilpaso stumrebo. Ogesalme bit politsielebo, ofitsrebo da rigitebo. Dges ak chven, qvela ertat aghnishnavt politsielis dges, im adamianebis dges, romlebis qoveldgeurat 24 saatis ganmavlobashi khirseulat da ertgulat emsakhurebit samshveblos. Იცავთ საკუთარი ქვეყნის სახელმწიფო საზღვარსა და უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს, ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებას, ებრძვით კრიმინალს, იბრძვით ადამიანების უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობის დასაცავად, მათი სიცოცხლის გადასარჩენად, ქმნით ჩვენი ქვეყნის უსაფრთხო 1927-იან მომავალს. ყველას გილოცავთ პოლიციელის დღეს. დღეს ერთგვარი მადლიერების დღეა. Minda kidev ertkhel, khmamagla, sajaro da damsakhurebvat gitkhrat madloba. Udzilo gameebistvis, samshobrotsvis tavdadebuli samsakhuristvis, danashaultan daughalavi bzolistvis, sakutari jamtelobis da sitsotskhlis pasat gadarcheneli sva adamianebis sitsotskhleebistvis. Aseve msuls madloba gadaukhado tkvens ojakhebs, ulshematqiurobistvis, tanadgomisa da mkhardaqeristvis. Samtuharul are ertigirseuli, polițieli, dar i-o pasă cartolos ertianobistuis pzolași, dar samsahure obriui moalubis, șesulebisas. Soi da seti polițiele bis dauvit, arguat, sada gmirul magalitev zedgas, cartuli sahemzipo, matgzas ganagzops, cartuli poliția. Hoțutieli dumilit, pati mi vagot, hoda polițieli, șuenic mirebis, zonas. Mazlopt. Tamet a fost. Polițierii profesia uamram gamutul eva daris dacă au șirebuli. Rozița sa da mieni amrtul profesia sirčevs. Mastrula dunda condes gazrebuli rom tak isrebuli upleva mauale ubebi sarmatebit șesruleba. Fizicul sizlieres. Sulier simtkices. Kamzleoba simamaces da profesionalism moit hos. Amastana web nișnelovan iarom coela polițierii. Znobdes sahem tipos da sam ministrul pridan harda ceras. Tavisi shrombis dafasebas. Titoeul poliției sunt acondes șesaba misi motivația da tsakhaliseba, rom upro meti shemartebit ebzolos ukanonobas, upro ertgulat emsakhuros khalks da kveqanas. Shinagan sakmeta saministrom mtavrobis mkhardaqerit mudmivat zrunavs policiailta socialuri mdgomareobis gaumjobesebaze. Mati anazghaurebis gazrdaze. Profesionali unarebis ganvitarebaze, ghirseuli, samusheo pirobebis shekhnaze, infrastrukturis, autoparkis, tekhnikisa da aghchurulobis ganakhlebaze. Mogekhsenebat 2022-2023 tslebshi politsielebis shromis anazghaureba jamshi 30%-it gaizalda. Es protsesi momovarshits gagzeldeba. Politsiis dges gilotsavt qvelas, chemo zvirpaso, chveno samaqo politsielebo. Mă profesiul dges ulocav shinagan sakmeta ministrs, saministros khemzghonelobas, titoul tanamshomels, chveni kveqnis da chveni khalkis interesebis, titouli mokhalakis usaptqobis damtsveli, zlieri da mugdam ganvitarebis protsesshi mqopi politsia, chveni sakhemtsipos sidzlieris da tsinsvlis აუცილებელი პირობა. Მე ამაყივარ ქართული პოლიციით. Მე ამაყება რომ ჩვენი პოლიცია სწორედ ასეთია. Დღეს როდესაც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი და ჩვენი ხელისუფლება ერთად ვაძლიერებს ჩვენ სახელმწიფოს. ვისწრაფვით თანამედროვე ევროპული სახელმწიფოს შექმნისკენ. Თამამად შეიძლება ითქვას რომ ჩვენ უკვე გვაქვს ნამდვილად ევროპული სტანდარტების
თანამედროვე და რაც მთავარია მაღალ პროფესიული პოლიცია. Ეს რა თქმა უნდა არის ბოლო წლების მასშტაბური რეფორმების შედეგი. Ეს არის ჩვენი მინისტრის ბატონი ვახტანგ გომელაურის და მისი გუნდის ეფექტური მუშაობის შედეგი. Რა თქმა უნდა ეს არის თითოური თქვენგანის დაუღალავი ერთგული მუშაობის შედეგი. Პატივცემლო პოლიციელებო, ოფიცრებო და რიგითებო, ჩემთვის როგორც პოლიციელის შვილისთვის დიდი პატივია მოგივოცოთ პოლიციელის დღე. დიდი პატივი და ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა იყო პოლიციელი და 24 საათიან რეჟიმში ემსახურა საკუთარ სამშობლოსა და ხალხს. წლების განმავლობაში ქართული პოლიცია თანამედროვე, შესაბამისად აღჭურვილ, კვალიფიციურ და ევროპული სტანდარტების შესაბამის ძალად ჩამოყალიბდა. ქართული პოლიცია და ჩვენი სამართალდამცავი სისტემა სამაგალითოა რეგიონში და რეგიონს გარეთ ბევრი ქვეყნისთვის. თქვენ ყოველდღე რისკავთ თქვენ სიცოცხლესა და ჯანმრთელობას იმისთვის, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება. უკანასკნელ პერიოდში არაერთხელ გავხდით ჩვენი პოლიციელების მაღალი პროფესიონალიზმის მოწმენი. Სწორედ თქვენი დამსახურება, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, სტაბილურობა, ასევე ჩვენი მოქალაქეების უფლებების დაცვა. წამყვანია თქვენი როლი სახელმწიფოებრივი წესრიგის, კანონის აღსრულებისა და სამართლიანობის უზრუნველყოფაში. თქვენი დამსახურება და კვალიფიკაცია აღიარებულია ევროპული ინსტიტუტების მიერ, რომლებიც სასამართლო პრეცედენტებით ადასტურებენ, რომ თქვენი მოქმედებები სრულად შეესაბამება ადამიანის უფლებების დაცვის მოთხოვნებს. Poliției დღეს და პოლიციელების დღეს დიდ მადლობას გიხდით ყველა პოლიციელს, ვინც დაუღალავად და თავდადებით ასრულებთ თქვენს მოვალეობას ოჯახის, შვილების, ქართული საზოგადოებისა და მთლიანად ქვეყნის წინაშე. დღეს აგრეთვე ქეთს ვიხრი იმ პოლიციელების წინაშე, რომლებაც სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს ყველაზე ძვირფას საკუთარი სიცოცხლე შესწირეს ჩვენს ქვეყანას. Surs visargeblo shemtkhovi da madloba gadaukhado shinagan sakmeta minist baton vaqtan gomelaurs im shromistvis romlis shedegit qolastvis tvalsachinoa kveqanas da titeol mokhalageze zrunavi politsia da shinagan sakmeta saministros titeoli danaqopi vamaqop tkvenit da titeol politsios gisuret jamtelobas da zarmatebas tkves sapasusgeblo dartul sakmeshi gisuret ღირსეულად გეტარებინოთ პოლიციელის მუნდირი, სახელმწიფო თქვენ გვერდით არის. გილოცავთ კიდევ ერთხელ პოლიციელის დღეს, ვარავდეთ ღმერთი. ქართულ პოლიციას პროფესიულ დღეს ულოცავს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში პოლიციის როლის მნიშვნელობაზე წერს. Დღეს ბრიუსელიდან ევროპარლამენტიდან ულოცავ ქართულ პოლიციას პროფესიულ დღეს. უმნიშვნელოვანესია პოლიციის, როგორც დემოკრატიული ინსტიტუტის როლი ევროპულ ქვეყანაში. ქვეყნის დემოკრატიულობა და მასშტაბადამე ევროპულობა სწორედ ადამიანის უფლებებისა და საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოების დაცვით ფასდება. მადლობას უცხადებ ჩვენს პოლიციელებს ქვეყნის სამსახურისა და თავდადებისთვის. Ხატია დეკანოიძისა და რომან გოცირიძის მიერ ინიცირებული ცვლილებების დაჩქარებული წესით განხილვა და პირველი მოსმენის დროს ქართული ოცნების მხარდაჭერა ყოფილ თანაგუნდელებს შორის მწვავე დაპირისპირების მიზეზი გახდა. Საუბარია რეგლამენტში შესატან ცვლილებებზე, რომლის დაამტკიცების შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობიდან წასულ წევრებს პარლამენტში პოლიტიკური ჯგუფის შექმნის უფლება ექნებათ. ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიაში ფიქრობენ, რომ მათგან წასული დეპუტატების ინიციატივა პარტიის რღვევას წაახალისებს. დარჩენილებმა სულებს პოლიტიკური ჯგუფის შექმნის მისაღებ ფინანსურ და სხვა სიკეთეებზეც მიუთითეს, რასაც ადრესატებისაგან საკმაოდ მწვავე რეაქცია მოჰყვა. Არვეზი დასწორდა, არა ეს საჭირო ამის თაობაზე ბევრი კამათი, ნაციონალურ მოძრაობას მოუწოდებ, რომ ნუ წამოეგებიან ქართული ოცნების პროვოკაციაზე, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ დარბაზში. ქართული ოცნების მთავარი მიზანი არის განხეთქილების შეტანა. Ხოლო რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ თუ კი ჩვენ შევქმნით ჯგუფს, კიდევ ვიღაცას მოუნდება ნაციონალური მოძრაობის ბლოკის ფრაქციის დატოვება და ამაზე წუხან, თუ ეს გადაწყვეტილება ფრაქციას დაშლის, მაშინ ძალიან სამწუხარო ფაქტი იქნება და მით უარესი ფრაქციისათვის. ამიტომ ფრაქციაში შიდა დისციპლინაზე
იზრუნონ. ფიქრობთ რომ ჩვენ გუშინ დარბაში ვნახეთ გადაწყვეტილება, რომელ გადაწყვეტილებასაც ოპოზიციის ინიციატივას, რომელ გადაწყვეტილებასაც და ინიციატივასაც ერთხმად ქართულმა ოცნებამ დაუჭირა მხარი. ესეთი რამე ჩვენ ამ დარბაში არ გვინახავს. არ ვიცი, დანარჩენი შეფასებები იმის შემდეგ იქნება კიდე, როცა დასრულდება მეორე და მესამე მოსვლა. რეგლამენტის ცვლილებას მე მხარს ვიჭერ, არა იმიტომ რომ ეს არის კარგი ცვლილება, ან აქამდე ყოფილა კარგი ცვლილებები, ძალიან ცუდი რეგლამენტია. ამ თვალსაზრისით დღეს პარლამენტს და დარწმუნებული ვარ, გადახედავთ კიდე, გადახედავს კიდევაც პარლამენტი ამას ალბათ მომავალ მოწვევაში, მაგრამ შექმნილ ვითარებაში ამ კონკრეტულ ცვლილებას მე მხარს ვიჭერ. ნაცუძრაობა ამბობს, რომ ქართული ოცნება მიდო დააჩქარა პროცესი, რომ ცდილობს რომ ამითაც უძრაობაში წაახალისოს დეზინტეგრაცია, ანუ ვისაც გამოსვლა უნდა წაახალისოს ეს ადამიანები. ამას აქვს არსებობის უფლება, მაგრამ სამართლიანობისთვის ასევე ვიტყვი, რომ ისედაც არ შეიძლებოდა, თუ პოლიტიკური პარტიიდან გასულ ადამიანებს აქვს შექმნას უფლება პოლიტიკური ჯგუფი, ბლოკიდან გასულ ადამიანებსაც უნდა ჰქონდეს ბლოკის შექმნის შესაძლებლობა. ხოცებს ამის მიღება თუ უნდოდათ, ეს კანონპროექტი მანამდეც იყო შეტანილი და მას შემდეგ, რაც ხუთი კაცი გადაიბირეს ოპოზიციიდან, მერე მისი დაჩქარებული განხილვა არ იყო საჭირო, თუ მიღება უნდოდათ, თავიდანვე შეეძლოთ გაზაფხული სესიის დასაწყისიდანვე ეს გაეკეთებინა. რაც შეეხება მას ჩვენ დაუჭერთ თუ არა მხარს, ხოცები და ნაცები მოგეხსენება ჩვენს გარეშე, ჩვენ რა თანამშრომლობენ ერთმანეთთან, ჩვენი დახმარება და ხელშესლა არ ჯობია. ნაციონალურ მოძრაობაში ახლა შიდა დაშლის პროცესი მიმდინარეობს. ეს რა თქმა უნდა ყოველთვის დაკავშირებული არის ურთიერთ ბრალდებებთან და სწორედ ამ ურთიერთ ბრალდებების კასკადს უყურებთ ჩვენ ახლა. რა შეეხება თვითონ იმას, რომ უმრავლესობა დათანხმდა ამ გადაწყვეტილების მიღებას, ეს გახლავთ მხოლოდ ერთი მიზეზიდან გამომდინარე. ჩვენ 2020 წლის შემდეგ სწორედ დეპოლარიზაციის მიზნით და იმისათვის, რომ პარლამენტში შემოსულიყვნენ და უაზრო ბოიკოტისთვის დაენებებინათ თავი, მივეცით ყველა პოლიტიკურ ჯგუფს საშუალება, რომ ნორმალურად ეფექციონირებდეს პარლამენტში. უკრაინაში ომი გრძელდება. ქვეყნის მისამართით ოკუპანტებმა 64 საჰაერო დარტყმა განახორციელეს და მრავალჯერადი სარაკეტო სისტემებიდან ცეცხლი 88-ჯერ გახსნეს. კონკრეტულად სუმის რაიონზე 9 თავდასხმა განხორციელდა და დაფიქსირდა 55 აფეთქება. შედეგად დაზიანდა 3 საკუთარი სახლი და 3 მაღალსართულიანი შენობა. პარალელურად ბელგოროდის გუბერნატორის განცხადებით, უკრაინის დროებითი განსახლების ცენტრზე თავდასხმისას დაიღუპა 1 ადამიანი და დაშავდა 2. კრასნოდარის მხარეში ნავთობ გადამამუშავებელ ქარხანას ცეცხლი გაუჩნდა. მედიის ცნობით, ხანძრის სავარაუდო მიზეზი უპილოტო საფრენი აპარატების დარტყმა გახდა. უცნობია, არიან თუ არა დაშავებულები. უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკიმ კი ყოველდღიური მიმართვისას მადლობა გადაუხადა პარტნიორებს ქვეყნისთვის მიწოდებული საჰაერო თავდაცვის სისტემებისთვის და აღნიშნა, რომ რუსული ტერორის დამარცხება უკრაინის გრძელვადიან უსაფრთხოებას ნიშნავს. რუსული ტერორი უნდა დამარცხდეს ყოველდღე და ყოველღამეს უკრაინის ყველა რეგიონში, ყველა უკრაინულ ქალაქსა და სოფლის ცაზე. ახლა უკრაინაში ჩვენს მიწაზე, ჩვენს ცაზე წყდება თავისუფლება და ცივილიზაცია შეინარჩუნოს თუ არა გლობალურ ლიდერობას ამ საუკუნეში. ჩვენ ეს გადავწყვეტეთ ამერიკასთან ერთად, ევროპასთან ერთად, ყველას ჩვენს მოკავშირესა და პარტნიორთან ერთად. მადლობა სულ ყველას სოფლიოში, ვინც კი უკრაინას ეხმარება.